თამაზ მეჭიაურის სარჩელი და სადამკვირვებლო ორგანიზაციის მოთხოვნა განხილვა სასამართლოში. დავა 67 სკოლაში გრძელდება, დირექტორს ამჯერად პედაგოგები უპირისპირდებიან. ვითარება კატალონიაში ულტრამემარცხენე პარტიის აქციები. მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 12 საათზე. სტუდიაში ლიზა ციკლაური მუშაობს. სპეცოპერაცია ვანის ქუჩაზე დაკავებულია ნარკორეალიზატორი. სამართალდამცველები ადგილზე ამ დრომდე რჩებიან და შესაბამის საგამოძიებო მოქმედებებს ახორციელებენ. თეონა ხუბულავა ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. თეონა, რა ვითარება ამ დროისთვის? ვანის ქუჩაზე იმ ტერიტორიაზე, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით, არის განთავსებული რამდენიმე საწყობი და რამდენიმე საბითუმო საწარმო ასევე. ჩვენი ინფორმაციით ის ადამიანი, რომელიც დააკავეს, მუშაობდა სწორედ ერთ-ერთ საწარმოში, თუმცა აქ მომუშავეები მისი დაკავების დეტალებზე მედიასთან არ საუბრობენ. ამ დრომდე აქ არიან მობილიზებული სამართალდამცავები, ასევე აქ არიან ექსპერტ-კრიმინალისტები, აქ ასევე იმყოფებიან სპეციალური დანიშნულების რაზმის წარმომადგენლები. მიმდინარეობს შესაბამისი საგამოძიებო მოქმედებები ამ საწარმოში, ჩხრეკა ასევე და უშუალოდ დაკავებული ამ დროისათვის იმყოფება სამართალდამცავებთან ერთად და მისი გადაყვანა წინასწარი დაკავების იზოლატორში ჯერჯერობით არ მომხდარა. შინაგან საქმეთა სამინისტროში ადასტურებენ იმას, რომ დაკავებული არის ერთი პირი, ასევე აცხადებენ იმას, რომ გამოძიება მიმდინარეობს 260 მუხლით, რაც გულისხმობს ნარკოტიკული საშუალებების შეძენას, შენახვას და გასაღებას. ეს არის კერძო შეპესე მუხა, ესეთი კერძოა. კერძო ტერიტორია, სადაც რამდენიმე საწარმო არის? ცეხები სადაც გაქირავებულია ცეხები. ეს ადამიანი ვით დაკავეს აქ მუშაობს ამ ტერიტორიაზე? აი სერა, გენაცვალე ეს შენობა როა სერა, მათ მიბრძანეთ და გეტყვი მაგათი თანამშრომლები. არანაირი ინფორმაცია არ აქვს, არ ვიცი ეს. დიდუბის რაიონში ვანის ქუჩაზე, სადაც მდებარეობს რამდენიმე საწარმო და საწყობი, სპეცოპერაცია დაახლოებით 1 საათზე მეტია მიმდინარეობს. უწყებაში აცხადებენ, რომ გამოძიება მიმდინარეობს 260 მუხლით, დამატებით ინფორმაციას ისინი არ ავრცელებენ და ამბობენ, რომ უშუალოდ საგამოძიებო მოქმედებების შემდეგ გახდება ცნობილი უფრო მეტი დეტალები. მადლობა თეონა, თბილისში სპეცოპერაცია მიმდინარეობს, დეტალები თეონა ხუბულავამ გაგვაცნა. თამაზ მეჭიაურის სარჩელს ამზადებს ის საოლქო კომისიის გადაწყვეტილების გაუქმებას და ქართული ოცნების კანდიდატისთვის 5 ხმის გაბათილებას ითხოვს. მეჭიაურის განცხადებას მცხეთის სასამართლოში რამდენიმე წუთში შეიტანს. პარალელურად უკვე ჩანიშნულია სხდომა 3 საათზე, სადაც სადამკვირვებლო ორგანიზაცია აღნიშნული უბნის შედეგების სრულად გაბათილებას ითხოვს. ნათია ქენქაძე განავრცობს თემას. ნათია პირდაპირ ეთერში ხარ. თამაზ მეჭიაურის სარჩელს ამზადებს საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის დახმარებით და ის მოითხოვს, რომ გაბათილდეს თიანეთის საოლქო საარჩევნო კომისიის გადაწყვეტილება, რომელიც მიხედვითაც გადაითვალა ბათილი ბიულეტენები და ქართული ოცნების კანდიდატს მიეკუთვნა 5 ხმა და დაუბრუნდეს საწყის მდგომარეობას, როდესაც ის 1 ხმით იგებდა. თამაზ მეჭიაური აცხადებს, რომ არანაირი საფუძველი არ არსებობდა იმისთვის, რომ ბათილი ბიულეტენები ხელახლა გადათვლილიყო და ეს მოხდა მხოლოდ ხელისუფლების ჩარევის შემდეგ. თამაზ მეჭიაურის იურისტი მოითხოვს, რომ ეს სარჩენი, რომელსაც წინ უახლოეს პერიოდში წარადგინა სასამართლოზე, განხილული იყოს 3 საათზე უკვე დანიშნულ სხდომაზე, სადაც უნდა განიხილოს არასამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატიული ინიციატივის საერთაშორისო ცენტრის სარჩელი, რომელიც თიანეთის მე-20 უბანზე საერთოდ ითხოვს შედეგების გაბათილებას იმ მოტივით, რომ ამ უბანზე იმყოფებოდა გამგებელი, რისი უფლებაც მას არ ჰქონდა. თამაზ მეჭიაური აცხადებს, რომ გამგებელი ამ დღეს იმყოფებოდა ყველა უბანზე, მან დაარღვია კანონი და ამაზე მათაც დაწერეს შესაბამისი საჩივრები და ეს არ არის არგუმენტი იმისთვის, რომ მე-20 უბანზე შედეგები გაუქმდეს. მეჭიაური მინიჭებს, რომ იმ შემთხვევაში თუ ხელახალი კენჭისყრა დაინიშნება ამ უბანზე, ხელისუფლება მოახდენს ძალების მობილიზებას და მას აღარ ექნება არჩევნებში გამარჯვების შანსი. ის ასევე მოითხოვს, რომ დღევანდელ სხდომაზე დაკითხული იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაცია ყოფილი პოლიტპატიმრები, ადამიანის უფლებებისთვის დამკვირვებლები, მახარეს ისაური და რამაზ ღვალაძე. მისი თქმით, ეს დამკვირვებლები ადასტურებენ იმას, რომ როდესაც დაილუქა კონვერტი, სადაც იყო მე-20 უბნის შედეგები, იყო 5 ისეთი ბიულეტენი, რომელზეც არც ერთი კანდიდატი არ იყო შემოხაზული და სწორედ იმიტომ გაბათილდა ეს შედეგები, ხოლო შემდეგ, როდესაც ეს კონვერტი გაიხსნა, 5 ბიულეტენზე იყო შემოხაზული უკვე ქართული ოცნების კანდიდატი. რაც შეეხება საოლქო საარჩევნო კომისიის პოზიციას, კომისიის თავმჯდომარე აცხადებს, რომ მათ გადაწყვეტილება მიიღეს კანონის სრული დაცვით და ის აპირებს, რომ ეს პოზიცია დაიცვას დღეს სასამართლოზე. მისი თქმით, როდესაც ქართული ოცნების დამკვირვებელმა დაწერა საჩივარი და მოითხოვა ბიულეტენების ხელახლა გადათვლა, მას არ ჰქონდა უფლება, რომ ეს ბიულეტენები არ გადაეთვალათ და გადაწყვეტილება მიღებული იქნა კანონის შესაბამისად.
ჩვენ ვეთქვათ რომ დაუბრუნდეს პირველად მდგომარეობას, სადაც ჩვენმა კანდიდატმა მიიღო 50+1 ხმა და ამით გაიმარჯვა თვითმმართველობის არჩევნებში. ჩვენ არ ველოდებით რომ ეს უბანი გაბათილდება, იმიტომ რომ არანაირი სამართლებრივი საფუძველი მოსამართლეს ამისთვის არ გააჩნია. სარჩელი აბსოლუტურად არანაირი საფუძველს არ შეიჭრავს იმისათვის, რატომ უნდა მოხდეს ამ უბნის ბათილობა. აი ეს პიროვნება, ეს სისაური არის მნიშვნელოვანი, რატო? ეს დაესწრო იქ დათვლას იმის დალუქვას, რომელიც ამათ გახსნეს მერე. აი სადასტურებს და კიდე მას უდასტურებს რამდენიმე პიროვნება, რომ ამ ბათილ ბიულეტინებში, ხონი 28 იყო თუ რამდენიც იყო 5 თუ 6 ბიულეტინი, რომელიც ბათილი იყო იმის გამო, რომ არც ერთი არ ვიყავით შემოხაზული. მერე უკვე რომელშიც გახსნეს უკვე საოლქო კომისიამ, აქ და ყველა ადასტურებს, იქ ასეთი არც ერთი ბიულეტინი არის. შემოვიდა ქართული ოცნების წარმომადგენლის მიერ საჩივარი საოლქო საარჩევნო კომისიაში, რომელიც ეხებოდა ბიულეტინების გახსნას და ხელახალ გადაცვლას, ეს ეხება ბათილ ბიულეტინებს. კომისიამ იმჟელა ამ საკითხზე, მიიღო გადაწყვეტილება გაეხსნა ბათილი ბიულეტინები და გახსნის შედეგად აღმოჩნდა, რომ ამ 24 ბათილ ბიულეტინში იყო 5 ნამდვილი ბიულეტინი. თიანეთის მე-20 საარჩევნო უბანზე ხმების შედეგების გაბათილებას ითხოვს არც სამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნებიც, თუმცა არა გამგებლის იყოფნის მოტივით, არამედ მათ აქვთ სხვა ეჭვები. ორგანიზაციის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მათი დამკვირვებელი იმყოფებოდა ამ უბანზე და მაშინ, როდესაც შედგა ოქმი და ბიულეტენების ნაწილი ბათილაცნეს, არც ერთ პარტიას ეს ფაქტი არ გაუპროტესტებია და ეჭვები არ გამოუთქვამს, ამიტომ მათთვის გაუგებარია, რატომ მოხდა მოგვიანებით ამ ბათილი ბიულეტენების კონვერტის გახსნა და ხმების ხელახლა გადათვლა, ამიტომ ისინი მიიჩნევენ, რომ თიანეთის მე-20 უბანზე საერთოდ უნდა გაუქმდეს შედეგები და ხელახალი კენჭისყრა გაიმართოს. ამასთან დაკავშირებით ორგანიზაციამ სპეციალური განცხადება გაავრცელა, რა გადაწყვეტილება იქნება მიღებული თიანეთის მე-20 საარჩევნო უბანთან დაკავშირებით. ეს ამას დღეს გადაწყვეტს მცხეთის სასამართლო, როგორც გითხარით, პროცესი 15 საათზეა ჩანიშნული. მადლობა ნათია, ეს ნათია კენქაძე იყო. თავდასხმა არასამთავრობო ორგანიზაციაზე ყოფილი პოლიტპატიმრები ადამიანის უფლებებისთვის ინფორმაციას ასევე თამაზ მეჭაური ავრცელებს. ერთიანი საქართველოსთვის თიანეთის მერობის კანდიდატის თქმით, დამწვარია ავტომანქანა. შემთხვევით უხელღამით ჟინვალის გზაზე მოხდა. მეჭაური განმარტავს, რომ გუშინ მისი პარტიის შტაბიდან გასულ მახარეს სისაურს და რამაზ ვალაძეს უცნობმა პირებმა ჟინვალის ტერიტორიაზე მანქანის გაჩერება მოსთხოვეს და ინციდენტი სწორედ ამ დროს მოხდა. თამაზ მეჭაურის ცნობით, არასამთავრობო ორგანიზაციის ერთ-ერთი წევრი, რომელსაც თავს დაესხნენ, სწორედ იმ უბანზე ესწრებოდა ხმის დათვლის პროცესს, სადაც მისივე თქმით ბიულეტენები გაყავდა. მომღერთან დაკავშირებით არასამთავრობო ორგანიზაციის წევრები წუხელღამით დუშეთის პოლიციაში დაკითხვაზე იმყოფებოდნენ. ფაქტზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 187 მუხლის მეორე ნაწილით მიმდინარეობს. არანაირი შეგამათება არ მოგვცვლი არავისთან, დაგვეწია რაღაცა მანქანა, გვანიშნა გაგვეჩერებინა. მოხდა იქიდან რაღაცა ნივთიერების რაღაც განმოსხმა, გავუჩნდა მანქანას სისხლი ესე. არაფერს არ გამორიცხა, არც იმას გამორიცხა, რომ ეს სხვების დაშინების მიზნით იყოს, იმიტომ რომ იქ სხვა მოწმეებიც უნდა მივიდნენ და თუ მარტო ამისი ჩვენება ისაკმარისი არ იქნება, რა თქმა უნდა, იქ კომისიაში სხვა ისიც, რომლებიც ადასტურებდნენ და მინდობილობებით უკვე ახსნა-განმარტებებიც აქვს უკვე დაწერილი. არც მაგას გამორიცხავ, არც იმას გამორიცხავ, რომ შემთხვევით არ ვიცი, მოდი აღარ მინდა რა შეშლა, არ მინდა რომ ვიღაცა მართლა ჩამითვალოს სპეკულაციაში. ამ წუთებში ერთობა ახალი საქართველოს ლიდერი განცხადებას აკეთებს, რომელსაც ჩვენ პირდაპირ ეთერში გთავაზებთ. მოგესალმებით, როგორც იცით, ჩვენ ახალ საქართველოს სულ რამოდენიმე ასეული ხმა გვაკლია იმისთვის, რომ საკრებულოში შევიდეს ჩვენი წარმომადგენელი და რა თქმა უნდა ბრძოლას ვაგრძელებთ ბოლომდე. გვაქვს ძალიან ბევრი манипуляციის ფაქტები, თუ როგორ დაგვაკლეს ხმები საარჩევნო უბნებზე. აქ გვაქვს ვიდეო მასალა, აუდიო მასალა, სადაც ისნის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე წარმოიდგინეთ ბალანსის დასმის მიზნით სწორედ ჩვენ გვაკლებს ხმებს და დღეს იქნება ამ კომისიის ხდომა და ჩვენ ამას არც ერთ შემთხვევაში არ დავუშვებთ. მე მაქვს ხელთ ვაკის ერთ-ერთი საარჩევნო უბნის 50-ე საარჩევნო უბნის ფოტოსურათი და ერთ-ერთი ჩვენმა მხარდამჭერმა უბრალოდ Facebook-ზე დადო, რომ მან ხმა მხარი დაგვიჭირა ამ უბანზე. აქვე მაქვს ოქმი, სადაც იგივე საარჩევნო უბანზე ჩვენ გვაქვს 0 ხმა. ეს არის ნათელი მაგალითი იმის თუ რა დონის манипуляცია ხდებოდა. უბნებზე არის რიგი უბნები, სადაც ჩვენ ავიღეთ მაგალითად 35 ხმა და დაგვიწერეს 5 ხმა. ჩვენ ავიღეთ 84 ხმა და დაგვიწერეს 14 ხმა.
კიდევ ერთხელ რამოდენიმე ასეული ხმა გჭირდება იმისთვის, რომ გადავლახოთ ბარიერი და შევიდეს ჩვენი წარმომადგენელი საკრებულოში. ამ წუთამდე ჩვენ ვასაჩივრებთ 6 საარჩევნო უბნის მონაცემებს, კიდევ ველოდებით მონაცემებს და საოლქო შემაჯამებლობებს, რის შედეგადაც კიდევ ექნება გასაჩივრება, სადაც ჩვენ ვთხოვთ აუცილებლად გადათვლას ამ უბნის შედეგების. განსაკუთრებით სხვათა შორის მინდა გაუცება გამოვხატო, რომ როგორც ჩანს ჩვენ ვაკეში გქონდა ყველაზე მეტი მხარდაჭერა და ყოველ მეორე უბანზე ვაკეში არის манипуляция ჩვენ ხმებთან მიმართებაში. ასევე არის საბურთალოზე და ისნის რაიონში, იქ სადაც ყველაზე როგორც ჩანს მძლავრი იყო ჩვენი მხარდამჭერა. კიდევ ერთხელ ჩვენ არ გყავდა კომისიის წევრები, ჩვენ გყავდა მოხალისეები, რომლებიც ჩვენ ხმებს იცავდნენ და ეს არის მხოლოდ ნაწილი იმ მასალის. ეს იყო გიორგი ვაშაძის განცხადება, რომელიც ჩვენ პირდაპირ ეთერში შემოგთავაზეთ. დაპირისპირება 67 სკოლაში გრძელდება პედაგოგთა ნაწილი სასწავლო პროცესში არ მონაწილეობს მათ უკმაყოფილება ქიმიის მასწავლებლის გათავისუფლების შემდეგ გამოთქვეს, რის შესახებაც ინფორმაცია დირექტორმა სულ ცოტა ხნის წინ დაადასტურა. აღნიშნულ თემაზე ჩვენ რამოდენიმე წუთში ჩვენ კორესპონდენტს ჩავრთავთ, მანამდე კი ვაგრძელებთ გამოშვებას. მკვლელობა საგარეჯოში, სოფელ ქეშჩალოში ახალგაზრდა მამაკაცს სასიკვდილო ჭრილობები დანით აქვს მიყენებული. ადგილობრივების ინფორმაცია მკვლელობის მიზეზი გადაუხდელი ვალი გახდა. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში განაცხადეს, მკვლელობაში ეჭვმიტანილის ვინაობა დადგენილია და დაკავებისთვის მიმდინარეობს სამძებრო ღონისძიებები. მომხდარზე გამოძიება მკვლელობის მოხლით გრძელდება. ვინც მოკლა იმას აქვს ვალი მისაცემ მისურვებთ ხუბი მოუსურვა კერ პატარა ბიჭთან მოსურვა ხუბი მეორე უფროსი ძმა ვინც რომელიც გარდაიცვალა ის ყოფილა ხელი ჩამოურთით უცბად დანადაურტყე თავის მანქანის გადაყვანა უნდა სამოქალაქოში და გზაში გარდაიცვალა ვერ მოასწრეს. დაახლოებით ბრუნდებით 67 სკოლას, სადაც პედაგოგთა ნაწილი სასწავლო პროცესში არ არის ჩართული, ისინი უპირისპირდებიან დირექტორს, ადგილზე ჩვენი გადამღები ჯგუფი მუშაობს და გვანცა გავაშელს ჩავთავთ პირდაპირ ეთერში. გვანცა რა ვითარება ამ დროისთვის და რა არის მასწავლებლების პროტესტის მიზეზი, რასაც ხადებენ ისინი შენთან საუბარში. 67 საჯარო სკოლაში გათავისუფლებული მასწავლებელი დოდოკეზუა სულ რამდენიმე წუთის წინ მოვიდა. ის აპირებს სამეურვეო საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების ოქმის გამოთხოვას და გასაჩივრებას ყველა ინსტანციაში. დოდოკეზუა უარყოფს ყველა გავრცელებულ ბრალდებას იმის თაობაზე, რომ იგი ძალადობდა ფიზიკურად მოსწავლეებზე. პედაგოგი და მისი მხარდამჭერები აცხადებენ, რომ დირექტორმა გადაწყვეტილება ერთპიროვნულად მიიღო და ამგვარად იძიეს შური იმ მასწავლებელზე, რომელიც არასრულებდა მის დაკვეთას. დოდოკეზუა ასევე მის გათავისუფლებას უკავშირებს მოთხოვნას, რომლის საფუძველზეც განათლების სამინისტროდან აუდიტის სამსახური შემოვიდა სკოლაში. პედაგოგები აცხადებენ, რომ შესაძლოა დადგინდეს გარკვეული ფინანსური დარღვევების შესახებ გაითქვეს ინფორმაცია და ამის საფუძველზე დირექტორი გაათავისუფლოს განათლების სამინისტრომ. ყველა ინსტანციაში აბსოლუტურად აი რკინის ქალამნებს ჩავიცმევ და ყველა ინსტანციას მივმართავ, რომ მოვიპოვოთ ჩემი სამართალი. თქვენ უარყოფთ იმ გავრცელებულ ბრალდებას, თითქოს ძალადობას? არ უარყოფ, არ მომხდარა. პირველად ანგარიშის სწორება ჩვენზე მოხდა სამეურვეო საბჭოს არჩევნების დროს. არ მივეცით იმ კანდიდატებს ხმა, ვინც გვითხრა მან. ამის შემდეგ მოხდა ჩვენზე ეს საათების შემცირება და კლასების წარწმევა. დოდომ ჩვენ რომ გავაკეთეთ წერილი სამინისტროში ხელი მოგვიწერა, რა თქმა უნდა, იყო მისთვის მიუღებელი. მე აუდიტის დასკვნას არ გავცნობი ვარ, თუმცა ჩვენი წარმომადგენლები სამეურვეო საბჭოში წაიკითხეს მათ და არის უამრავი დარღვევა. გაუშვეს სამსახურად, რომელიც იმყოფება საავადმყოფო ბიულეტინზე. დირექტორს ამ დროს არ ქონდა ნამდვილად მისი გათავისუფლების ბრძანების დაწერის უფლება, მაგრამ მან ეს გააკეთა. ეს არის უსამართლო გადაწყვეტილება, აბსოლუტურად ყველა კანონის დარღვევით არის გაკეთებული. ანალოგიურ სიტუაციაში შეიძლება ნებისმიერი პედაგოგი მოხვდეთ და აღმოჩნდეს ისე, რომ ბიულეტინზე ყოფნის დროს ჩვენ გაგვათავისუფლოთ, ისე რომ მიზეზი კარგად ვერ გავიგოთ. კონფლიქტზე საუბრობენ, რომ პედაგოგების ნაწილს აქვს ეს კონფლიქტი. დიახ, არის.
ჯერჯერობით 77 საჯარო სკოლის დირექტორს ოფიციალური განმარტება არ გაუკეთებია, იგი უარს ამბობს კომენტარზე, რაც შეეხება აუდიტის დასკვნას, მისი შედეგი გახდება ცნობილი სულ რამდენიმე საათში. ამის შესახებ ინფორმაცია ჩვენ განათლების სამინისტროსგან მოვიპოვეთ. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ მედიაში გავრცელებული ინფორმაციის საფუძველზე დაიწყო სისხლის სამართლის გამოძიება 126 მუხლით, რაც ძალადობას გულისხმობს. მადლობა გვანცა. 77 საჯარო სკოლაში მიმდინარეობს დაპირისპირება. გვანცა გავაშელმა გაგვაცნო ახალი დეტალები. ირაკლი კობახიძის ოფიციალური ვიზიტი ისრაელში საპარლამენტო დელეგაცია დღეიდან შეხვედრებს იწყებს. დაგეგმილია საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებთან მაღალი დონის შეხვედრები. განიხილება ორმხრივი თანამშრომლობის საკითხები. ჩვენ მივაწყდით ჩვენს კოლეგებს და პარტნიორებს უახლეს ინფორმაციას პარლამენტის მიერ განხორციელებული საკონსტიტუციო რეფორმის შესახებ, ასევე ჩატარებული არჩევნების შესახებ. ბუნებრივია, დარწმუნებული ვარ, რომ ეს ვიზიტი კიდევ უფრო გააღრმავებს ჩვენს ქვეყნებს შორის თანამშრომლობას. გუთემას სხვადასხვა საკითხებზე საუბრები, მათ შორის უსაფრთხოების გამოწვევებზე, მათ შორის ჩვენი ქვეყნების პარტნიორობაზე, რომელიც არაერთი წელი და საუკუნეა გრძელდება და ვფიქრობ, რომ ეს ვიზიტი იქნება ძალიან შედეგიანი ჩვენი მეგობრობის კიდევ უფრო გამტკიცების საქმეში. ტერორიზმი, ახლო აღმოსავლეთში არსებული კონფლიქტები არის გამოწვევა არა მხოლოდ ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი სახელმწიფოს ისრაელის, არამედ ეს მეტნაკლებად საქართველოსაც შეეხება, ამიტომ ამ სფეროში, უსაფრთხოების სფეროში ჩვენი თანამშრომლობა ღირებულია ორივე ქვეყნისთვის და საერთო ჯამში ეს ადგენს რეგიონში მშვიდობას, სტაბილურობას. მაღალი დონის შეხვედრები გვექნება საპარლამენტო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებთან და მოლოდინი მაქვს, რომ ეს ვიზიტი კიდევ უფრო მეტად გააღრმავებს ჩვენს ისტორიულ და კეთილმოზობლურ თანამშრომლობას. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ამერიკისა და ევროპის საკითხებში დიდი ბრიტანეთის სახელმწიფო მინისტრს შეხვდა. მხარეებმა თანამშრომლობის საკითხები პოლიტიკის, თავდაცვა და საბაჟრო-ეკონომიკური მიმართულებებით განიხილეს. შეხვედრას ასევე საქართველოს მხრიდან თავდაცვის მინისტრი დაესწრო. დღეს ასევე უორდროპის დიალოგის ფარგლებში ხელი მოეწერება შეთანხმებას. ჩვენ დავიწყეთ მუშაობა და კონსულტაციები Brexit-ის განხორციელების შემდეგ თუ რა სამართლებრივი ჩარჩო უნდა არსებობდეს ორ ქვეყანას შორის იმისათვის რომ ეს ურთიერთობები ასევე აქტიურად გაგრძელდეს და განვითარდეს, მათ შორის სავაჭრო ურთიერთობები. ყოველ წელს ვაგრძელებთ მრავალეროვნულ წვრთნებში ერთად მონაწილეობას, რაც ჩვენი რეგიონალური უსაფრთხოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ბრიტანეთი ასევე ძალიან აქტიურობს ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის იმპლემენტაციის თვალსაზრისით, არის ორი ინიციატივის ლიდერი ქვეყანა. ჩვენ ახლოდან ვადევნებდით თვალყურს საქართველოს საკონსტიტუციო რეფორმებს, ხარს უჭერთ ქვეყანას კონსენსუსის მიღწევასა და მნიშვნელოვანი ცვლილებების გატარებაში. ასევე მტკიცედ ვუჭერთ მხარს საქართველოს 4-პუნქტიან რეფორმის გეგმას, რომელიც ხელს შეუწყობს ეკონომიკური ზრდის განვითარებას, ისევე როგორც დემოკრატიული ინსტიტუტებისა და კანონის უზენაესობის კონსოლიდაციას. საქართველოს ფინანსთა მინისტრი ყაზახეთში ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაციის ფორუმში მონაწილეობს. დიმიტრი ქუმსიშვილის სპეციალური მოხსენებით წარსდგა. ფორუმის ფარგლებში შედგა შეხვედრა ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების გენერალურ მდივანს შორის. მხარეებმა განიხილეს ორმხრივი თანამშრომლობის საკითხები, რომელთა შორისაცაა მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერა, საგადასახადო ადმინისტრირების გაუმჯობესება და განათლების რეფორმა. დღესდღეობით ჩვენ ორგანიზაციისაგან არაერთი ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებით აქვს მხარდაჭერა, მათ შორის რა თქმა უნდა პირველ რიგში ეს არის მწვანე ეკონომიკა, ასევე მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარება, როგორც სტრატეგიის და სამოქმედო გეგმის ნაწილში, ასევე დაფინანსების მოპოვების ნაწილში. მინდა აუნიშნო, რომ ორგანიზაცია ჩვენ გვეხმარება საგადასახადო ადმინისტრირების გაუმჯობესების ნაწილში და საერთაშორისო სტანდარტების დამყარების ნაწილში. მომავალი წლიდან ხერთვისის ციხესიმაგრის დამთვალიერებლებს კომპლექსის მიმდებარედ ახალი ტურისტული ინფრასტრუქტურა დახვდებათ. მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით შუა საუკუნეების ციხესიმაგრის ტერიტორიაზე სამუშაოები აქტიურად გრძელდება. ამ ეტაპზე ციხესთან მისასვლელ გზაზე იგება ქვაფენილი, ასევე ხდება ვიზიტორთა ცენტრის შენობის მოპირკეთება და გალავნის რეაბილიტაცია. ინფრასტრუქტურა სრულად იქნება ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის. მიმდინარეობს ხერთვისის ციხესიმაგრესთან ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობა, კეთდება ასასვლელი გზა, ქვაფენილი ბილიკი და ასევე ბეტონის გზა, კეთდება ასევე ტურისტული მომსახურების ცენტრი და დამხმარე ინფრასტრუქტურა. ეს პროექტი დავიწყეთ ერთი თვის დაწყებულია და დასრულდება 2018 წლის აპრილის თვეში.
საქართველოს საპატრიარქოს ბელგიისა და ჰოლანდიის ეპარქიას ბრიუსელში ტაძარი გადაეცა. საზეიმო წირვა ქართველმა მღვდელმთავრებმა აღავლინეს ტაძარში. ბელგიისა და ჰოლანდიის ეპისკოპოსი იმსახურებს საზეიმო წირვას. ბელგიასა და ჰოლანდიაში მცხოვრები ქართველები დაესწრნენ. ეს არის ადგილი, სადაც ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთს შევხვდეთ, აქ შეგვიძლია ჩვენ მივიღოთ სულიერი საზრდო და ჩვენი დედასამშობლოსგან შორსყოფი ადამიანებისათვის ეს არის პატარა საქართველო, რომელიც აკოფნა ჩვენ გვიადვილებს. მარველოდი თუ ასე იქნებოდა, ასე მალე, ასეთი ლამაზი და ასეთი დიდი ეკლესია. მინდა ესეც აღნიშნო, რომ მეუფე ათენაგორასის მიტროპოლიტი, რომელიც კონსტანტინოპოლის საპატრიარქოა, მანაც გაგვიწია დახმარება. კატალონიის ულტრამემარცხენე პარტია კანდიდატების სახალხო ერთიანობისთვის მოსახლეობას სამოქალაქო დაუმორჩილებლობის აქციისკენ მოუწოდებს. პარტიის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მადრიდის ქმედებები კატალონიის წინააღმდეგ ყველაზე მასშტაბური აგრესიის მაგალითია. რადიკალი მემარცხენეები ადგილობრივ მთავრობას, რეგიონის დამოუკიდებლობას, რაც შეიძლება მალე გამოცხადებისკენ მოუწოდებენ. კატალონიის რეგიონული პარლამენტის პლენარული სხდომის გამართვა 26 ოქტომბერს არის დაგეგმილი. ამერიკის სახელმწიფო მდივანი მოულოდნელად ბაღდადში ჩავიდა. რექს ტილერსონი ერაყის პრემიერ-მინისტრსა და პრეზიდენტს შეხვდა. ამერიკული მედიის ინფორმაციით, მოლაპარაკებების მთავარი თემები იყო ბაღდადსა და ქურთებს შორის კონფლიქტი, ირანი და ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს დამარცხების შემდგომ ქვეყნის განვითარება. ამერიკის პრეზიდენტი დღეს ლტოლვილების მიღებაზე შეზღუდვების დაწესების შესახებ განცხადებას გააკეთებს. ამის შესახებ ტელეკომპანია Fox News-ი უწყება. 24 ოქტომბერს იწურება დონალდ ტრამპის მიერ მიგრანტების მიღებაზე დაწესებული 120 დღიანი შეზღუდვის ვადა, რის შემდეგაც ის ახალი ზომების შესახებ ისაუბრებს. ტელეკომპანია იტყობინება, რომ ახალი წესების თანახმად ამერიკა 2018 წელს მხოლოდ 45,000 ლტოლვილს მიიღებს. სირიაში განხორციელებულ ავიადარტყმას 14 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. ინფორმაციას ამის შესახებ სააგენტო როიტერი სირიის სახელმწიფო ტელევიზიაზე და უფლებადამცველ ორგანიზაციაზე დაყრდნობით ავრცელებს. ავიაიერიში ავღანეთის აღმოსავლეთ ნაწილში სამთავრობო ძალების მიერ კონტროლირებად უბანზე მიიტანეს. სირიის სახელმწიფო მედიის ცნობით, საჰაერო თავდასხმა ამერიკის ხელმძღვანელობით მოქმედი საერთაშორისო კოალიციის თვითმფრინავებმა განახორციელეს. ამერიკის ხელისუფლება მიანმარის წინააღმდეგ სანქციების დაწესების საკითხს განიხილავს. ამის შესახებ სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებაშია ნათქვამი. სადაც ასევე აღნიშნულია, რომ ვაშინგტონი მხარს უჭერს მიანმარის ღია დემოკრატიულ საზოგადოებად ჩამოყალიბებას, რაც ბოლო რამდენიმე წელია მიმდინარეობს, თუმცა შეშფოთებულია ერთ-ერთ შტატში მომხდარი მოვლენებით, კერძოდ კი ძალადობით. საბერძნეთში მედიის წარმომადგენლები გაიფიცნენ. ქვეყნის წამყვანი პროფკავშირების განცხადებით, გაფიცვა 48 საათის განმავლობაში გაგრძელდება. მასში მონაწილეობას იღებენ როგორც ბეჭდური, ასევე ყოველდღიური გამომცემლობის წარმომადგენლები. 2 დღიანი გაფიცვის განმავლობაში ტელე და რადიო მაუწყებლობებში საინფორმაციო გამოშვებები პირდაპირ ეთერში არ გავა. და გამოშვების ბოლოს კვლავ საქართველოს უბრუნდებით კონფერენცია ეპილეფსიური ტვინის აქტივობის თავისებურებებზე გაიმართა აეროვნულ აკადემიაში. პროექტის მიზანია საქართველოში ეპილეფსიის პრექირურგიული დიაგნოსტიკის გაუმჯობესება, რაც ქირურგიული ჩარევის ეპილეფსიური კერის ამოკვეთას გულისხმობს. პროექტი ითვალისწინებს გერმანელი და ქართველი სპეციალისტების ურთიერთთანამშრომლობის მეშვეობით ახალი პრაქტიკების დამკვიდრებას. ჩვენი პროექტის მიზანია ერთის მხრივ გვიარსებული რესურსების, გვიარსებული მეთოდის ასე ვთქვათ ეპილეფსიის პრექირურგიული დიაგნოსტიკის გაუმჯობესება და მეორე მხრივ, როგორც უკვე მოგახსენეთ, ინვაზიური მეთოდის დანერგვა. ეს არის ერთი ნაწილი ჩვენი პროექტის. პარალელურად ამისა, ასევე გვაქვს დაგეგმილი ექსპერიმენტული კვლევა თავის ტვინის, ესე იგი ეპილეფსიური ტვინის პათოლოგიური მექანიზმების შესასწავლად. კონფერენცია ეძღვნება ეპილეფსიას და ეს არის ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი, რითაც ეპილეფსიის მკურნალობა უნდა დაიწყოს ქვეყანაში.
საქართველოს ლატვიის წინააღმდეგ დღეიდან თბილისში ევროპის 17 წლამდელთა ჩემპიონატის შესარჩევი ეტაპი იწყება. ტურნირს 15 საათზე იტალია მონტენეგროს მატჩი გახსნის დავით პეტრიაშვილის სახელობის სტადიონზე. 18 საათზე კი მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე საქართველოს ლატვიას უმასპინძლებს. შესარჩევი ციკლის მატჩებზე გულშემატკივართა დასწრება თავისუფალია. მომზადებული ნაკრებია, ყველანაირი პირობა შეუქმნა ფეხბურთის ფედერაციამ საწვრთნელო შეკრებებიდან დაწყებული მოსამზადებელ პერიოდში თეორიული მომზადება იქნებოდა პრაქტიკული, თან საუკეთესო საწვრთნელო შტაბი არ და მე მგონია რომ ყველა წინაპირობა იმისთვის რომ ამ თაობამ გვასახელოს არა მარტო ამ ტურნირზე, არამედ შემდგომში ელიტ რაუნდში მომბე 12 საათზე ამით დასრულებული აქვს. მადლობთ ყურადღებისთვის. ახალი ამბებით 16 საათზე დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში.